საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. ამ გაკვეთილზე ვისაუბრებთ ნაშთა არითმეტიკის შესახებ. განვიხილოთ რაიმე ნატურალური რიცხვი m და განვიხილოთ მთელ რიცხვთა სიმრავლეზე განსაზღვრული ფუნქცია, რომელიც ყოველ მთელ რიცხვს შეუსაბამებს მის m-ზე გაყოფისას მიღებულ ნაშთს. დავუშვათ m უდრის 7-ს. მაშინ 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთები, მოდით ეს სიმრავლე აღვნიშნოთ შემდეგნაირად: z7-ით იქნება 0, 1, 2, 3, 4, 5 და 6. ეს არის ის ნაშთები, რომელიც შეგვიძლია მივიღოთ, როდესაც რაიმე მთელ რიცხვს ყოფთ 7-ზე. ამ ფუნქციის მნიშვნელობათა არის z7, ხოლო განსაზღვრისარი არის მთელ რიცხვთა სიმრავლე, ანუ z. ახლა განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი. დავუშვათ, დღეს ორშაბათია და გვაინტერესებს რა დღე იქნება 50 დღის შემდეგ. ვიცით, რომ კვირაში არის 7 დღე და მოდით კვირის დღეებს შევუსაბამოთ z7-ის, ანუ 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთები. ანუ ორშაბათი იყოს 1-იანი, სამშაბათი იქნება 2-იანი, ოთხშაბათი 3-იანი, ხუთშაბათი, რა თქმა უნდა, იქნება 4, პარასკევი 5, შაბათი 6, ხოლო კვირა, ვინაიდან იგი მე-7 დღეა, მას აღვნიშნავთ 0-ით. მაშინ 50-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 1-ის ტოლი. მართლაც 50 უდრის 7-ჯერ 7-ს, ანუ 49-ს დამატებული 1. მაშასადამე ჩვენ გვინდა დღე, რომელიც შეესაბამება 1-იანს, ანუ 50 დღის შემდეგ იქნება კვლავ ორშაბათი. დავუშვათ, ახლა გვაინტერესებს რა დღე იქნება 60 დღის შემდეგ. ამ შემთხვევაში გავყოთ 60 7-ზე და ვნახავთ, რომ მიღებული ნაშთი არის 4-ის ტოლი. მართლაც 60 უდრის 7 გამრავლებული 8-ზე, რაც არის 56 პლუს 4. მაშასადამე ჩვენ გვაინტერესებს დღე, რომელიც შეესაბამება რიცხვს 4 და ეს არის 5 შაბათი. მაშასადამე თუ დღეს ორშაბათია, დღეიდან მე-60-ე დღეს იქნება 5 შაბათი. ახლა დავყოთ მთელ რიცხვთა სიმრავლე კლასებად. ნაშთების მიხედვით კვლავ დავუშვათ, რომ m უდრის 7-ს. თუმცა ახლა რაზეც ვისაუბრებთ, იგი ნებისმიერ იგივე პრინციპები შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი სხვა ნატურალური რიცხვისთვის, ანუ m-ის ნებისმიერი სხვა ნატურალური მნიშვნელობისთვის. მთელ რიცხვთა სიმრავლე 7-ზე გაყოფისას შეიძლება შემდეგ კლასებად გავყოთ: რიცხვები, რომლებიც იყოფა 7-ზე და მათ აღვნიშნავ 7 k სიმბოლოთ, სადაც k არის რაიმე მთელი რიცხვი, რიცხვები, რომლებიც 7-ზე გაყოფისას გვაძლევენ ნაშთში 1-ს, ეს იქნება 7 k + 1, რიცხვები, რომლებიც 7-ზე გაყოფისას გვაძლევენ ნაშთში 2-ს, 3-ს, 4-ს, 5-ს და 6-ს. მაშასადამე ჩვენ ახლა მთელ რიცხვთა სიმრავლე დავყავით ქვეს სიმრავლეებად. კვლავ გავიმეორებ, რიცხვები, რომლებიც იყოფა 7-ზე, ნაშთში გვაძლევენ 7-ზე გაყოფისას 1-ს, ნაშთში გვაძლევენ 2-ს და ასე შემდეგ, რიცხვები, რომლებიც ნაშთში გვაძლევენ 6-ს. ანალოგიურად ჩვენ შეგვიძლია მთელ რიცხვთა სიმრავლე დავყოთ კლასებად, როდესაც დავუშვათ m უდრის 3-ს. ამ შემთხვევაში ვიცით, რომ z3 იქნება 0, 1 და 2. ვინაიდან 3-ზე გაყოფისას მიღებული ყველა შესაძლო ნაშთია 0, 1 ან 2. მაშინ მთელ რიცხვთა სიმრავლე დაიყოფა შემდეგ კლასებად: 3k, ანუ რიცხვები, რომელიც იყოფა 3-ზე, 3k + 1, რიცხვები, რომლებიც 3-ზე გაყოფისას ნაშთში გვაძლევენ 1-ს და 3k + 2, რიცხვები, რომლებიც 3-ზე გაყოფისას ნაშთში გვაძლევენ 2-ს. ახლა განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი. მაშასადამე
თუ ე მიუდრის შვიდს, ჩვენ გვაქვს ზედ შვიდი სიმრავლე, რომელიც შედგება 0, 1, 2, 3, 4, 5 და 6 აი ამ ელემენტებისგან. ახლა შევეცადოთ, რომ შემოვიღოთ არითმეტიკული მოქმედებები ზედ შვიდ სიმრავლეში. იმის მსგავსი, როგორიც გვაქვს ჩვეულებრივ მთელ რიცხვთა სიმრავლეში. ამისათვის განვიხილოთ შემდეგი ჯამი. 12 დამატებული 15. და ვნახოთ, თუ რისი ტოლია ამ ჯამის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. 12-ისა და 15-ის ჯამი არის 27-ის ტოლი. ხოლო 27 ეს არის 3-ჯერ 7-ს. ანუ 21-ს დამატებული 6. მაშასადამე 27-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 6-ის ტოლი. რა არის 12-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი? 12-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი 5-ის ტოლია, რა თქმა უნდა. ხოლო 15-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი 1-ის ტოლია. როგორც ხედავთ, 5-ის და 1-ის ჯამი არის 6. მაშასადამე რომ შეგვეკრიბა პირდაპირ ნაშთები, მივიღებდით ამ ორი რიცხვის 7-ზე გაყოფისას, ამ ორი რიცხვის ჯამის 7-ზე გაყოფისას მიღებულ ნაშთს. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. დავუშვათ 10-ისა და 12-ის ჯამი. 10 და 12 რომ შევკრიბოთ, მივიღებთ 22-ს. 22 არის 3-ჯერ 7-ს დამატებული 1. ახლა ნახოთ ცალკეული ნაშთები. ანუ ნაშთი უკაცრავად, ანუ 22 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 1-ის ტოლი. ახლა განვიხილოთ ცალკეული ნაშთები. 10-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 3, ვინაიდან 10 არის 7-ჯერ 1-ს დამატებული 3, ხოლო 12-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 5. 3-ის და 5-ის ჯამი არის 8 და 8-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი უდრის 1-ს. მაშასადამე ზედ 7 სიმრავლეში 5 და 1 ნაშთების ჯამი არის 6, ხოლო 3 და 5 ნაშთების ჯამი არის 1. ჩვენ შეგვიძლია განვაზოგადოთ და ვთქვათ, რომ 2 ნაშთის ჯამი, ეს არის ამ რიცხვების ჩვეულებრივი შეკრებისას 7-ზე გაყოფით მიღებული ნაშთი. ან ზოგადად ვთქვათ ნებისმიერ ნატურალური რიცხვისთვის, რომ 2 ნაშთის ჯამი, ეს არის ამ რიცხვების m-ზე გაყოფისას, ამ რიცხვების ჩვეულებრივი ჯამის m-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი, რა თქმა უნდა zm სიმრავლეში. ანალოგიური მსჯელობა შეგვიძლია ჩავატაროთ გამრავლებისთვის და მივიღებთ ზუსტად იგივე პრინციპს. ანუ 2 ნაშთის ნამრავლი, ეს არის ამ რიცხვების ჩვეულებრივი ნამრავლის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. და ზოგადად 2 ნაშთის ნამრავლი, ეს არის ამ რიცხვების m-ზე გაყოფისას, ამ რიცხვების ჩვეულებრივი ნამრავლის m-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი, რა თქმა უნდა zm სიმრავლეში. მართლაც მოდით შევამოწმოთ ეს თვისება ნამრავლისთვის. ავიღოთ მაგალითად 12-ის და 8-ის ნამრავლი. 12-ის და 8-ის ნამრავლი, ეს არის 96. 96 რომ გავყოთ 7-ზე, ნაშთი მივიღებთ 5-ს. მართლაც 96, ეს არის 7 გამრავლებული. ახავე გეტყვით 13-ზე და დამატებული 5. 7-ჯერ 13 91-ის ტოლია. ახლა ნახოთ, რისი ტოლია ცალკეული ნაშთები. 12-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 5, ხოლო 8-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 1. მაშასადამე 5 და 1 ნაშთების ნამრავლი არის მათი ნამრავლის, ანუ 5-ის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი, რაც 5-ის ტოლია. გადავიდეთ კონკრეტული მაგალითების ამოხსნაზე. კვლავ ვიხილავთ შემთხვევას, როდესაც m უდრის 7-ს, ანუ ვართ z-7 სიმრავლეში, თუმცა არ დაგვაბწოს, რომ ჩვენ შეგვიძლია იგივე მსჯელობა ჩავატაროთ ნებისმიერი სხვა მსგავსი სიმრავლის, ანუ თუ m უდრის 3-ს, 4-ს, 5-ს და ასე შემდეგ ნებისმიერ ნატურალურ რიცხვს. დაუშვათ, გვაქვს ნაშთები 5 და 2. განვიხილოთ z-7-ში, ანუ ნაშთა არითმეტიკაში ამ ორი რიცხვის ჯამი და ნამრავლი. პირველ რიგში ვნახოთ, თუ რა არის მათი ჩვეულებრივი ჯამი და ნამრავლი. მოდით ჩვეულებრივი აღვნიშნოთ, ჩვეულებრივი ესე აღვნიშნოთ და გვექნება 5 + 2 უდრის 7-ს, ხოლო მათი ჩვეულებრივი ნამრავლი არის 10-ის ტოლი. რაც შეეხება ნაშთა არითმეტიკაში მათ ჯამსა და ნამრავლს, ვიცით, რომ მათი ჩვეულებრივი ჯამი არის 7, მაშასადამე 7-ის 7-ზე გაყოფისას ნაშთი არის 0, ანუ ნაშთა
არითმეტიკაში 5-ისა და 2-ის ჯამი, აი ამ ნაშთების ჯამი იქნება 0-ის ტოლი. ხოლო რაც შეეხება ნამრავლს, 10 7-ზე გაყოფისას ნაშთში გვაძლევს 3-ს, ანუ ნაშთა არითმეტიკაში 5 და 2 ნაშთების ნამრავლი იქნება 3-ის ტოლი. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. დავუშვათ გვაქვს შემდეგი ნამრავლი. 42 გამრავლებული 10-ზე, გამრავლებული 11-ზე და გამრავლებული 15-ზე. რისი ტოლი იქნება ამ ნამრავლის 8-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი? ანუ ამ შემთხვევაში m-ი უდრის 8-ს. ჩვენ შეგვიძლია შემდეგნაირად მოვიქცეთ. ვნახოთ ცალკეული თანამამრავლების 8-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთები და შემდეგ ვნახოთ ამ ნაშთების ნამრავლი z8 სიმრავლეზე. ანუ იმ სიმრავლეზე, იმ ნაშთა სიმრავლეში, რომლებიც არის 8-ზე გაყოფისას მიღებული. 8-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთები შეიძლება იყოს 0, 1, 2, 3, 4, 5, 6 ან 7. დავიწყოთ. 42 8-ზე გაყოფისას ნაშთში გვაძლევს 2-ს. 10 8-ზე გაყოფისას ნაშთში აგრეთვე გვაძლევს 2-ს. 11-ის 8-ზე გაყოფისას ნაშთი იქნება 3-ის ტოლი, ხოლო 15-ის 8-ზე გაყოფისას ნაშთი იქნება 7-ის ტოლი. ეს არის 4 ჯერ 21, რაც ამ რიცხვების ჩვეულებრივი ნამრავლი. მოდი ესე თავზე დავაწეროთ, ჩვეულებრივი ნამრავლი იქნება 84-ის ტოლი. ხოლო ნაშთა არითმეტიკაში ამ რიცხვების ნამრავლი იქნება 4-ის ტოლი. ესე დავწეროთ. ნაშთა არითმეტიკაში ამ რიცხვების ნამრავლი 4-ის ტოლი იქნება, ვინაიდან 84 8-ზე გაყოფისას ნაშთში გვაძლევს 4-ს. და მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ნამრავლის 8-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთიც აგრეთვე იქნება 4-ის ტოლი. და ბოლოს განვიხილოთ კიდევ ერთი შემთხვევა, დავუშვათ გვაქვს შემდეგი ნამრავლი 100 გამრავლებული 111-ზე და გამრავლებული 403-ზე. ჩვენი ამოცანაა, რომ ვიპოვოთ ამ სამი რიცხვის 6-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. დავიწყოთ, ვიპოვოთ ცალკეული ნაშთი. 100-ის 6-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი იქნება 4-ის ტოლი, ვინაიდან 96 იყოფა 6-ზე და ანუ 100-ამდე 96-ს უნდა დავუმატოთ 4, რომ მივიღოთ 100. 111-ის 6-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი იქნება 3-ის ტოლი, ვინაიდან 108 იყოფა 6-ზე და 111 რომ მივიღოთ და დავუმატოთ 3 და ბოლოს 403-ის 6-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი რისი ტოლი იქნება? 403 რომ გავყოთ 6-ზე, მოდით გავაკეთოთ ქვეშ მიწერთ გაყოფა. 40-ში 6-ი მოთავსდება 6 ჯერ, გამოვაკლოთ 36, 4, 43-ში 6-ი მოთავსდება 7 ჯერ, გამოვაკლოთ 42 და მივიღებთ 1-ს. მაშასადამე ნაშთი არის 1-ის ტოლი. ანუ 403 იქნება 67 გამრავლებული 6-ზე და დამატებული 1. გავამრავლოთ ეს ნაშთები, მივიღებთ ჩვეულებრივ ნამრავლში 12, ხოლო ნაშთა არითმეტიკაში 12 6-ზე გაყოფის 6-ზე იყოფა, ანუ ნაშთა არითმეტიკაში ეს ნამრავლი იქნება 0-ის ტოლი. ახლა დავუბრუნდეთ m-ი უდრის 7 შემთხვევას. ჩვენ წინა მაგალითებში უკვე განვიხილეთ შემთხვევები, როდესაც m-ი იყო 8-ის ტოლი, 6-ის ტოლი. დავუბრუნდეთ m-ი უდრის 7 შემთხვევას და z7 სიმრავლეს და ამ სიმრავლეში შემოვიღოთ მოპირდაპირე რიცხვის ცნება. პირველ რიგში გავიხსენოთ, რომ ჩვეულებრივ არითმეტიკაში ვიტყვით, რომ ორი რიცხვი მოპირდაპირეა, თუ მათი ჯამი არის 0-ის ტოლი. ანუ თუ a + b უდრის 0-ს, მაშინ a და b მოპირდაპირე რიცხვებია, ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, a უდრის მინუს b-ს. როგორი იქნება მოპირდაპირე რიცხვი ჩვენს z7 სიმრავლეში? ჩვენ გვინდა ორი ისეთი რიცხვი, რომელთა ჯამიც ნაშთა არითმეტიკაში იქნება 0-ის ტოლი 7-ზე გაყოფისას z7 სიმრავლეში, ანუ მათი ჯამი 7-ზე უნდა იყოფოდეს. ასეთი რიცხვები იქნება მაგალითად 1 და 6. მართლაც 1 დამატებული 6, ჩვეულებრივი ჯამი არის 7-ის ტოლი, ხოლო ნაშთა არითმეტიკაში z7 სიმრავლეზე ეს იქნება 0-ის ტოლი, ვინაიდან 7 იყოფა 7-ზე. ანალოგიურად მოპირდაპირე რიცხვები იქნება 2 და 5.
ვინაიდან მათი ჩვეულებრივი ჯამია 7 სტოლი, ხოლო ნაშთი არითმეტიკაში მივიღებთ 0-ს, 7-იც იყოფა 7-ზე და ბოლოს 3 და 4. მათი ჯამია აგრეთვე 0 სტოლი, ვინაიდან 7 იყოფა 7-ზე კლავაც გავიმეორებ. ანალოგიურად დავუშვათ m-ი უდრის 4-ს. მაშინ z 4 იქნება 0, 1, 2 და 3. მაშინ z4 სიმრავლეში პირდაპირ რიცხვები იქნებიან 1 და 3. მათი ჯამი 4 სტოლია ჩვეულებრივი, ხოლო ნაშთ არითმეტიკაში ეს ჯამი იქნება 0 სტოლი. ახლა შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი. ჩვენ შემოვიღეთ ნაშთა კლასები მთელ რიცხვთა სიმრავლეში, ანუ ავარჩევთ რაიმე ნატურალურ რიცხვს, მაგალითად m-ი უდრის 4-ს თუნდაც, და შემდეგ ნაშთა კლასებს, შემდეგ მთელ რიცხვთა სიმრავლეს ყოფთ ნაშთა კლასებად. ანუ იმ რიცხვებად, რომლებიც 4-ზე გაყოფისას 4-ზე იყოფა, რომლებიც 4-ზე გაყოფისას ნაშთში გვაძლევს 1-ს, 2-ს ან 3-ს, ანუ 4k, 4k + 1, 4k + 2 და 4k + 3. ცხადია, რომ ეს სიმრავლეები არ იქნება თანამკვეთი სიმრავლეები, ვინაიდან მათ არ ექნებათ საერთო ელემენტები და აგრეთვე ჩვენ შემოვიღეთ არითმეტიკული მოქმედებები, კერძოდ შეკრება და გამრავლება ნაშთა არითმეტიკაში. აგრეთვე ვნახეთ, თუ რას ნიშნავს ნაშთა არითმეტიკაში მოპირდაპირე რიცხვი. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებული აქვს. მადლობთ ყურადღებისათვის.